პარტნიორი, შვილობინი წევრი და ასევე ვარ ოქროს სტატუსში. სტატუსებს, რა თქმა უნდა, გაგაცნობთ, მოგვიანებით გეტყვით რა სტატუსებია აქ. კომპანია LiveGood-ი, რომელმაც შემოაბიჯა სულ რაღაც 3 წლის წინ პლატფორმაზე. კომპანიამ, რომელმაც მოიპოვა ყველაზე სანდო სერტიფიკატი, რომელსაც ქვია 3A პლუსი. ანუ ეს ნიშნავს, რომ ეს არის ლეგალური და რეალური კომპანია, ჩემო ძვირფასებო. დასაწყისისთვის ასევე გეტყვით, რომ კომპანიას არა აქვს ყიდვა-გაყიდვები. ანუ კომპანია არ გახლავთ ქსელური. ეს ძალიან სასიხარულოა მათთვის, ვინც მუშაობს ქსელურში, ან მუშაობდა ჩემსავით და ჰქონდა, რა თქმა უნდა, რთული სიტუაცია. ასე რომ ეს დასაწყისისთვის აუცილებლად უნდა მეთქვა და მეხარებინა თქვენთვის, რომ მნიშვნელოვანი არ არის აქ მხოლოდ და მხოლოდ ჩემო ძვირფასებო რეკომენდაციის გაცემა. რეკომენდაციის გაცემა რაზე? მხოლოდ და მხოლოდ კეთილ ინფორმაციას გავცემთ ჩვენ კომპანია LiveGood-ის შესახებ. თუ რა საოცარი კომპანია არის ეს და რას აკეთებს, რა ბიზნესს გვთავაზობს. მე მაგალითად ვერც ვიოცნებებდი, აი ფიქრადაც არ მომივიდოდა საერთოდ თავში, რომ შესაძლოა რომ მე საქართველოში ვიჯდე, ონლაინ მუშაობდე და მქონდეს ხელფასი დოლარში და ისიც მზარდი. ეს ნამდვილად სენსაცია იყო ჩემთვის, როდესაც გავიგე, როდესაც ჩემი მომწვევები გამესაუბრნენ, რატომღაც თავიდან რაღაც ზღაპარში მეგონა თავი. და მე ყოველთვის ჩემს პრეზენტაციაზე აღვნიშნავ, რომ ჩვენ ნამდვილად ვართ რეალურ ზღაპარში. გაზნაუბრებები მქონდა ეს დღეები ძალიან ბევრ ადამიანებთან და ბევრმა მითხრა, რომ რაღაც ზღაპარს გავსო. კი, მე ვუთხარი, გეთანხმებით, ზღაპარს გავს. ოღონდ რეალური არის ეს ზღაპარი. რასაც თქვენ ახლა მოისმენთ კომპანიის მარკეტინგის შესახებ, დარწმუნებული იყავით, რომ ეს არსად არ მოგისმენიათ და არც გაგიგიათ, ვერც გაიგებთ. იმიტომ რომ აი ეს მხოლოდ LiveGood-ში ხდება. კომპანია არის 21 საუკუნის სენსაცია. მოვლენა, ლეგენდა, სიტყვა კომპანიაც კი ნამდვილად მეცოტავება, ნამდვილად, მაგრამ არ ვიცი, სხვა რა შეიძლება ვუწოდო. საოცრებათა სამყაროში ვართ. როგორც გითხარით, კომპანიას მიენიჭა 3 ა პლუსი, ის 232 ქვეყანაში ოპერირებს და კვლავ აგრძელებს ქვეყნების დაპყრობას. მას ყავს უკვე ამ 3 წლის განმავლობაში, დეკემბერში უსრულდება 3 წელი, 13 დეკემბერს, ამ 3 წლის განმავლობაში ძვირფასო სტუმრებო, 7000 მილიონერი ადამიანი უკვე ყავს. 3 მილიონზე მეტი რეგისტრირებული არის ამ კომპანიაში. საქართველოში, რომელიც ქალბატონ ნანამ შემოიტანა ჩვენთან ეს საოცარი კომპანია, 6000-ზე მეტი რეგისტრირებული არის და რა თქმა უნდა გრძელდება რეგისტრაციები. ჩემს შემდეგ ზუსტად არ მახსოვს ციფრი, მაგრამ მილიონ რაღაცამდენი არის დაფიქსირებული, დარეგისტრირებული, დაფიქსირებული არა, ბოდიშით. ასე რომ ელვის სისწრაფით იზრდება კომპანია. Amazon-ს ამისათვის რომ მიაღწია, დაჭირდა 6 წელი. ძვირფასო სტუმრებო. LiveGood-ს ამისათვის დაჭირდა მხოლოდ ერთი წელი. ახლა ხვდებით ხო, სად ხართ, რა კომპანიასთან გაქვთ საქმე, რა საოცარი ბიზნესია, იმიტომ რომ გითხარით, რომ ხელფასი არის დოლარში, ისიც მზარდი, ეს ყოველგვარი ყიდვა-გაყიდვის გარეშე, ყოველგვარი ქულების გარეშე, ყოველგვარი ზეწოლის გარეშე, მხოლოდ და მხოლოდ სიკეთის გაცემაში. ხშირად მეკითხებიან, მაშ რაში გიხდით კომპანია ფულს? ჩემო ძვირფასებო, მოდი ახლა ასეთ მაგალითს მოვიყვან. დაუშვათ თქვენ გახსენით რესტორანი, ან რაღაც სასტუმრო, ან რაღაც პატარა კომერციული ფართი. ჯერ ამისათვის რამდენი თანხები გჭირდებათ? უშველებელი. მედპერსონალი გჭირდებათ, ხო? გააჩნიათ, რას გავხსნით? ყველგან გვჭირდება ბუღალტერი, აბსოლუტურად ყველაფერი მედპერსონალი გვჭირდება. მერე წარმოიდგინეთ, რომ თავიდან ბიზნესი ყოველთვის არის ჩავარდნებით, ხო? არ არსებობს ბიზნესი დაიწყო და არ იყოს იქ ხარვეზები, ჩავარდნები, წარუმატებლობა და წლების შემდეგ გაიმართება ის თქვენი ბიზნესი, ასე ვთქვათ, წელში. მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, თქვენ აქ ყიდულობთ ლანგრით მორთმეულ ბიზნესს, მხოლოდ და მხოლოდ 40 დოლარად. არ მოგესმათ. 40 დოლარად ყიდულობთ ამ ლანგრით მორთმეულ ბიზნესს და თვეში ერთხელ თქვენ იხდით 10 დოლარს, ანუ 27 ლარს. მაგრამ მე ყოველთვის ვამბობ ჩემს პრეზენტაციაზე, მე 1 დოლარადაც არ შემიძენია ეს უნიკალური საშვილიშვილო ბიზნესი და რატომ? იმიტომ რომ მე როგორც კი ორი ადამიანი მოვიწვიე და მოვიყვანე, დავარეგისტრირე კომპანიაში, მე ჩემი 50 დოლარი, რომელიც რეგისტრაციის დროს ჩავდე, დამიბრუნა კომპანიამ. უფრო მეტიც, შემდეგ კვირაში კიდე მოვიწვიე ოთხი ადამიანი, 100 დოლარი ჩემს საფულეშია. ანუ ეს არის ყოველკვირეული ხელფასები. ანუ სწრაფი ბონუსი. მე ეხლა სამი სახის ბონუსს შევეხები. მეორე გახლავთ უკვე გლობალური ბონუსი, როდესაც თქვენ გადიხართ უკვე გარკვეულ ხელფასზე, ეს 100 არის, 1000 არის, 2000 თუ ასე შემდგომ, ეს თქვენ ყოველთვიურად გერიცხებათ. მაგრამ კომპანიას გითხარით, რომ ყავს მილიონრები, მაგრამ საიდან ხო ეს მილიონრები? სწორედ magic ბონუსიდან. რა არის ეხლა magic ბონუსი ძვირფასებო? ეს გახლავთ თქვენი მოწვეული პარტნიორებიდან, თითოეული პარტნიორიდან 50%-ს გირიცხავთ თქვენ კომპანია. გსმენიათ მსგავსი რამ ასეთი? მე არსად უამრავ ქსელურ კომპანიებში ვარ ნამუშევარი. მსგავსი არც არსად მომისმენია და არც გამიგია. და ვერც თქვენ ვერ გაიგებთ, იმიტომ რომ დედამიწის ზურგზე კომპანია LiveGood-მა შექმნა ეს ჭკვიანი მარკეტინგი, რომელიც თითოეულ ადამიანზეა გათვლილი. და რატომ? იმიტომ რომ ისინი არიან, მათ უყვართ ადამიანები. ბატონი ბენ გლისკი და ნოუდერ ხაზანი არიან ცნობილი მექსელეები, მათ დისტრიბუტორებიდან დაიწყეს მუშაობა, შემდგომ გახდნენ ისინი მილიონრები, მაგრამ მათ დახურეს თავიანთი მილიონიანი კომპანია, სწორედ იმიტომ, რომ მათ მობეზრდათ, როდესაც ქვემდგომები გამუდმებით მუშაობდნენ ზემდგომებისთვის და ზემდგომები მხოლოდ და მხოლოდ ზემდგომები ზეიმობდნენ, ცხოვრობდნენ, რასაც ქვია, ქვემდგომების ხარჯზე. სწორედ ბატონი ბენ გლისკი ამას აღნიშნავს და მადლობა ღმერთს, რომ არიან სამყაროში კიდევ ასეთი ადამიანები, რომლებიც თანაც მილიონრები, იცით, როდესაც ადამიანს ფული აქვს, ის მას არავინ აღარ აინტერესებს, მხოლოდ საკუთარი მე, მაგრამ ამ ორ ბატონმა ნამდვილად იზრუნა თითოეულ ადამიანზე და მადლობა მათ ამისათვის, უღრმეს მადლობა. ასევე, თქვენ როგორც გითხარით, შეგიძლიათ სტატუსების და მიხედვით აიწიოთ თქვენი სიღრმეები, რის შემდგომაც კომპანია თქვენ უკვე გირიცხავთ, გიხსნით სიღრმეებს, სიღრმეების მიხედვით იზრდება თქვენი ხელფასი სტატუსების და მიხედვით და თქვენ გადიხართ მაღალ და მაღალ ხელფასებზე მაგრამ ასევე გაგახარებთ, რომ აქ არის გუნდური მუშაობა, ჩემო ძვირფასებო. გუნდური მუშაობა. ანუ თქვენ, მე როდესაც პირველად ახალი დარეგისტრირებული ვიყავი და როდესაც ორ ადამიანს მოიწვევთ და ხდებით ბრინჯაო, თქვენ დამერიცხა და დავარეგისტრირე კიდევ ადამიანი და ველოდებოდი მხოლოდ 25 დოლარს, იმიტომ რომ ერთ ადამიანზე 25 დოლარს გვირიცხავს კომპანია. მოხდა რაღაც საოცრება, 25 დოლარის ნაცვლად 55 დოლარი აღმოჩნდა ჩემს კაბინეტში და ქალბატონ ნანას ვეკითხები, რომ რა არის ეს, საიდან ეს თანხა, მე მხოლოდ 25 დოლარს ველოდი, გაოცებული ვიყავი. და ვიღაც ქართველი მამაკაცისგან ჩამერიცხა მე ეს მოწვეულის მოწვეულიდან, ანუ აღმოჩნდა რობოტმა ჩააგდო ჩემთან და დამერიცხა მისგან აი ასე თანხა. და კიდევ ერთი საციხარულო ფაქტორი. აქ რომ არის მიუკერძოებელი ყველაფერი, სწორედ იქიდან ჩანს, რომ რობოტი მუშაობს. ანუ ავტომატიზირებული რობოტი მუშაობს, რომელიც ზევიდან ქვევით ანაწილებს ადამიანებს. როგორც გითხარით, ახლა გადავალ სტატუსებზე და მოგახსენებთ, ანუ რეგისტრაციისთვის კარგად რომ გავითავისოთ ძვირფასო სტუმრებო, ერთჯერადად ვყიდულობთ ჩვენ 40 დოლარად საშვილიშვილო ბიზნესს. ახლა მე თქვენ გეტყვით, მე მოგცემთ 40 დოლარს და თქვენ წამოიწყეთ ბიზნესი. ალბათ გაგეცინებათ, ხო? 40 დოლარად რა ბიზნესი შეიძლება რომ წამოიწყოთ? ფარცაც კი ვერ დაიქირავეთ, ეს ხო ზღაპარია, ხო? ვერაფერს ვერ გააკეთებთ. მაგრამ კომპანია ლივგუდი გაძლევთ ამის შანსს, საშუალებას, რომელიც არ უნდა გაუშვათ ხელიდან. ნამდვილად, იმიტომ რომ თქვენ, როგორც გითხარით, რომ ეს არ არის ქსელური, ადრე თუ გვიან მოწვევების შეწირება და თქვენ თუ გინდათ, რომ გქონდეთ საშვილიშვილო ბიზნესი, თქვენს შთამომავლობას დაუტოვოთ ასეთი უნიკალური ბიზნესი, მაშინ უნდა იყოთ აქ. და მადლობა უნდა უთხრათ თქვენს მომწვევებს, რადგან თქვენ გაგაცნეს ეს კომპანია და ასევე საკუთარ თავსაც. იმიტომ რომ თუ თქვენ არ მიიღებთ გადაწყვეტილება, ისე ვერ დარეგისტრირდებით, ხომ ასეა? ანუ 40 დოლარი ერთჯერადად ვიყიდეთ ბიზნესი და პატარა პარალელს გავავლებ. ქსელურ კომპანიებში ერთ-ერთში ბოლოს, სადაც მე ვიყავი, იქ ამბობენ, რომ უფასო არის რეგისტრაცია, მაგრამ ხო ის საოცრება და საშინელება, ეს ყოველივე არის ტყუილი. ტყუილში ამყოფებენ ხალხს სამწუხაროდ, ყოველ თვე მე 250 ლარს ვურიცხავდი კომპანიას. ანუ ვაკეთებდი 50 ქულის აქტივაციას ჯერ მხოლოდ კომპანიისთვის. და 50 ქულის შემდეგ, ანუ 250 ლარის პროდუქციას რომ გაუყიდიდი კომპანიას, მერე ვმუშაობდი ჩემს ქულებზე. და ერთი ქულაც რო დამკლებოდა, სტატუსიდანაც ვარდებოდი და ის მცირედი თანხა რაც უნდა ჩამრიცხოდა, ის თანხაც წყალში მეყრებოდა. ანუ იძულებული ვიყავი, რომ უნდა მეყიდა მე ის პროდუქტი, იმიტომ რომ ძვირი იყო და ყოველთვის მომხმარებელი არ არის, რომ იყიდოს ამდენი და ვყიდულობდი მე, ასე რომ საწყობი მაქვს სახლში ცნობისათვის. მაგრამ მადლობა ღმერთს, რომ დღეს ვარ ამ უნიკალურ ბუმბერას, გენიალურ კომპანიაში და მადლობა ჩემს მომწვევებს, უღრმესი მადლობა, მთელი ცხოვრება მადლიერი ვიქნები მათით, რადგან მათ გამაცნეს ეს კომპანია და გადამაგვევნეს სწორი ნაბიჯი და ასე რომ ვნანობ იმ წლებს, რაც მე იმ ქსელურ კომპანიებს შევალიე დრო, ფინანსები, ყველაზე მთავარი ენერგია და არ ვიცი, მთელი რესურსები. აქ მე კომპანიაში დარეგისტრირებიდანვე ყოველთვიური გითხარით, რომ 10 დოლარი არის სახდელი, 27 ლარი, მე ჩემი ჯიბიდან არ გადამხდია. მე ჩემი ოჯახიდან არ გამიღია თანხა იმისთვის, რომ მე ეს უნიკალური სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი პროდუქტი, რომელიც აქ არის და შემდგომ შევეხები, რომ მე ეს შემეძინა მხოლოდ და მხოლოდ კომპანიიდან დარიცხული თანხებით ვყიდულობ. ეს არც ერთ კომპანიაში არ მქონია, ეს ბედნიერება, ეს ნეტარება და ეს ფუფუნება, ჩემო ძვირფასებო. ანუ როგორც გითხარით, ესე იგი, ორ ადამიანს რომ მოიყვანთ, თქვენ უკვე ხდებით ბრინჯაო, შემდგომ, როდესაც უკვე სამი პიროვნება გყავთ, ამ სამ პიროვნებაზე უნდა იმუშაოთ, რომ ეს სამი პიროვნება, ამ სამ პიროვნებამ მოიყვანოს ორ-ორი ადამიანი, რომ თქვენ გახდეთ ვერცხლი. და რატომ უნდა იჩქაროთ ახლა სტატუსებზე ასვლა, რატომ არის კარგი და სასარგებლო ჩვენთვის? სწორედ იმიტომ, რომ როდესაც თქვენ ადიხართ და ვერცხლი გახდებით, კომპანია ოთხი სიღრმიდან გიხსნით ძვირფასებო შემოსავლებს და თქვენ მოგდით თქვენი პირადიდან, 10% მესამე და მეოთხე სიღრმიდან, 5-5%, შემდგომ 3, 2, 1. ანუ 10 სიღრმემდე ასე იზრდება თქვენი შემოსავლები. შემდგომ უკვე არის ოქროს სტატუსი, ოქროს და პლატინას ეხსნება უკვე მეთოთხმეტე ლეველი, მეთოთხმეტე ლეველი, როდესაც ეს 12 ლეველი, როდესაც შეივსება და თქვენ უკვე ვერცხლი გახდით, ვერცხლი ხართ და ოღონდ 12 ლეველი უნდა შეივსოს, წარმოიდგინეთ 12 გრაფა, რა თქმა უნდა, როგორც გითხარით, თქვენით არ ხდება მხოლოდ ეს ხდება მოწვეულის, მოწვეულებიდან, ვისაც თქვენ საერთოდ არ იცნობთ. როდესაც შეივსება და თქვენ უკვე სტატუსი გაქვთ მონიჭებული ვერცხლის, აი ამ ლეველების შევსებასთან ერთად, თქვენ გადიხართ 2047 დოლარ ხელფასზე. არ მოგესმათ. ეს ასეა. როდესაც უკვე ოქრო გახდებით და თქვენი 14 ლეველი შეივსება, გადიხართ 8000 დოლარზე. შემდგომ არის უკვე ბრილიანტის სტატუსი, რომელსაც მეთხუთმეტე ლეველი ეხსნება და 15 ლეველის შევსების, ანუ 15 დონის შევსების შემთხვევაში ბრილიანტი გადის 16,000 დოლარ ხელფასზე, თვიური შემოსავალი. ეს არის საოცრება. გინდ დაიჯერეთ, გინდ არა, მაგრამ ძალიან მინდა რომ დაიჯეროთ. ასე რომ, ჩემო ძვირფასებო, როდესაც აი ამ ბრილიანტს წეღან რომ ვახსენე, აქ ავტომატიზირებული რობოტი მუშაობს, ხო? როდესაც ბრილიანტს 15 ლეველი შეევსო, მას ჰყავს უშველებელი სტრუქტურა, უშველებელი. მისი მოწვეული ხალხიდან რობოტი გვიყრის ჩვენ ცარელა გრაფებში. ეხლა მე როგორც გითხარით, ოქროს სტატუსი ვარ, მაგრამ არ ვიცი ვისთანა ვარ ჩავარდნილი, ვისთანაც ვარ მე ეხლა ოქროს სტატუსი, ვისთანაც ვარ, ასე ვთქვათ, ვის გრაფაშიც ვარ, მას სარგებელი აქვს ჩემგან. ნამდვილად არ ვიცი ვისთან ვარ. ჩემს მეუღლესთან არ ვარ, ჩემ შვილთან არ ვარ, იმიტომ რომ აქ დარეგისტრირებული მყავს ჩემი ოჯახის წევრები. მაგრამ ვიღაცასთან ჩამაგდო რობოტმა. აი ასეთი სასწაულები ხდება ჩემო ძვირფასებო. რაც შეეხება ასევე, რომ თქვენ ამ სტატუსების შემდგომ გეზრდებათ სიღრმეები, სიღრმეების მიხედვით უკვე ხელფასი. როგორც წარმოიდგინეთ, ფუტკრები რომ მუშაობენ, შრომობენ, ყველა აგროვებს, ყველა, ხო იცით ფუტკარი როგორი მშრომელი არის, ყველა აგროვებს ამ უნიკალურ თაფლს და ყველას შეაქვს სად? სკაში. ერთ სკაში. აი ასე ხდება. ყველა ვმუშაობთ ჩვენ, ყველა ვფუსფუსებთ და მოდის თანხები მოწვეულის მოწვეულებიდან, ვისაც ჩვენ არ ვიცნობთ. აი ასეთ ლეგენდარულ კომპანიაში ბრძანდებით თქვენ. აი სწორედ ამიტომ ჩემი მოკრძალებული რჩევაა, არ გადადოთ, დღესვე დარეგისტრირდით. თუ გინდათ რომ გქონდეთ თქვენ საშვილიშვილო ბიზნესი. ასევე, როდესაც დარეგისტრირდებით კაბინეტში, თქვენ გეხსნებათ თქვენი შიდა საფულე, სადაც ეს თქვენი თანხები ირიცხება, ეს არის თქვენი შიდა საფულე. ასევე კაბინეტში არის კლინიკა დანერგილი და რას ნიშნავს? ჩვენს პლატფორმაზე არიან მედიცინის მეცნიერებათა დოქტორები, ამერიკაში ცნობილი მეცნიერები, რომლებიც წლებია უკვე მუშაობენ ამ განხრით და მათ აქვთ უნიკალური პროდუქტი, უნიკალური ბიოდანამატები, რომელსაც ჩვეულებრივი მოკვდავე ადამიანი ვერ ყიდულობდა. თუ რატომ? იმიტომ რომ ის ძალიან ძვირი იყო და ეს მხოლოდ შეძლებულ ადამიანებს შეეძლოთ შეეძინათ. მაგრამ ჩვენ დღეს გვაქვს ეს ფუფუნება, რომ ჩვენს პლატფორმაზე აი ამ ცნობილმა ბიზნესმენებმა შემოიყვანეს ეს ბატონი ლიზა და რაიან გუტკინები და ჩვენ გვაქვს ეს ფუფუნება, რომ ეს ბიოდანამატები, საციცოცხლოდ მნიშვნელოვანი პროდუქტი შევიძინოთ 75%-იანი ფასდაკლებით. ასევე კლინიკა არის ჩანერგილი კაბინეტში, სადაც თქვენ ამ ამერიკელ მედიცინის მეცნიერებათა დოქტორებთან შეგიძლიათ მეილზე მიწეროთ თქვენი დაავადება, თქვენი პრობლემები მოუყვეთ და ისინი მზად არიან დაგეხმარონ, მოგცენ რჩევები, დაგინიშნონ, რა თქმა უნდა, ეს უნიკალური ბიოდანამატები. ჩვენ გვაქვს უამრავი შედეგები, ფაქტიურად კომპანიამ მილიონობით ადამიანს აჩუქა სიცოცხლე, რასაც ქვია, პირდაპირი გაგებით აჩუქა სიცოცხლე. ჯანმრთელობა გააუმჯობესა, ეს ცოტაა, ეს სიტყვები, ამას ვერ ვიტყვი ამ კომპანიაზე. ფაქტიურად აჩუქა მილიონობით ადამიანს. მილიონობით ადამიანს მოუგვარა ფინანსური მხარეები. ასე რომ აქ არის ორი ურთიერთშერწყმული მხარე. გამოიმუშავე, გეუბნება კომპანია, გაეცი ინფორმაცია, ჩვენი მუშაობა ეს არის, მეტი არაფერი, სიკეთის კეთება. და დარწმუნებული ვარ, რომ ალბათ ჩემსავით ძალიან გიყვართ სიკეთის კეთება. ისე მაბედნიერებს, ისე მახარებს, აი ეს დღეები, საერთოდ ზოგადად გავცემ, ხო, რეკომენდაციას გავცემ, ეს არის ჩვენი მუშაობა. სხვა მეტი აქ არაფერი არ არის. ეს სამი დღე მაქვს ძალიან დატვირთული, ძალიან ბევრ ადამიანს ვესაუბრე და ვარ მით უმეტე, მიუხედავად იმისა, რომ მთელი ჩემი აღარ არის და ხმაც წამივიდა, უაღრესად ბედნიერი ვარ. სწორედ იმიტომ, რომ ადამიანებს ვცდილობ დავეხმარო კომპანია LiveGood-ის საშუალოებით. ასე რომ, გაცემა მეტი ნეტარება, ვიდრე მიღება, როგორც წმინდა წერილებში წერია, ეს მაბედნიერებს მე და მე უფრო მიხარია, ვიდრე დავუშვათ ჩემს დარეგისტრირებულ, ჩემს მოწვეულ ადამიანებს, მე უფრო მეტად მიხარია მათი წარმატება. და კიდევ ერთი, ასეთი გრანდიოზული კომპანია, მე არსად არ მსმენია, რომ თქვენი, აი როგორც გითხარით, მეჯიკ ბონუსი, ხო? თქვენი მოპირადების წარმატება უფრო უნდა გიხაროდეთ. და რატომ? იმიტომ რომ თქვენ თუ გყავთ 10, 30, 50, 100, არა აქვს მნიშვნელობა, რამდენი პირადიც არ უნდა გყავდეთ. თითოეული თქვენი პირადიდან, როგორც გითხარით, 50%-ს გირიცხავთ თქვენ კომპანია. თქვენ დავუშვათ დასაწყისისთვის გახვიდით 50 დოლარ ხელფასზე ან 100 დოლარზე, მაგრამ თქვენი ერთ-ერთი პირადი, რომელიც ძალიან ყოჩაღია, გამოცდილი არის ამ სფეროში, რეკომენდაციებს გასცემს გულუხვად, ენერგიულად არიშურებს ძალღონეს, ხო? აი ამ შემთხვევაში მას მეტი წარმატება აქვს და ის გავიდა 1000 დოლარ ხელფასზე. თქვენ რაღაც 100 დოლარ ხელფასზე ხართ. ახლა რა შვება კომპანია? მას, რა თქმა უნდა, ურიცხავს თავის კუთვნილ 1000 დოლარ ხელფასს, მაგრამ თქვენ მისგან გერიცხებათ 500 დოლარი, ანუ თქვენ 100 დოლარს დაემატა მისი 500 დოლარი ხელფასი. აი რატომ არის მზარდი ჩვენთან ხელფასები და 16 000 რომ იღებს ბრილიანტი, მაშ როგორღაა მილიონერი? სწორედ აი აქედან ჩემო ძვირფასებო, აი ასე არიან მილიონრები. და ერთ შემთხვევას მოვიყვან, აუცილებლად მინდა ეს გითხრათ. ამერიკაში ერთ-ერთი მამაკაცი არის ტიმ მილერი, ასეთი სახელით, რომელიც ინვალიდის ეტლში იჯდა და ზის ახლაც. უპატრონო ბავშვთა სახლში გაიზარდა ის სამწუხაროდ და მათხოვრობდა, ამით ირჩენდა თავს და სწორედ მან ეს 50 დოლარი რეგისტრაციისთვის აი ამ მათხოვრობით იშოვა, რა თქმა უნდა, დიდი წვალების ფასად დაუჯდებოდა, იშოვა და დარეგისტრირდა აქ. და რა გააკეთა მან? არ გაჩერებულა, ურეკავდა ახლობლებს, ნაცნობებს, უცნობებს, ყველას თავასობდა ამ კომპანიას. და ეს ყოფილი მათხოვარი ერთ წელიწადში გახდა მილიონერი. თუმცა ის კვლავ ინვალიდის ეტლშია, მაგრამ მან ცხოვრება, ასე ვთქვათ, უცებ, როგორც სამი კაკალი კონკიასათვის კონკია რო გახდება უცებ დედოფალი, პრინცესა, ასე გახდა ტიმ მილერი პრინცი. სწორედ აი აქედან. მან გამოავლინა ეს ხედვა. ეს ხედვა აუცილებელია, რომ თქვენ გქონდეთ ხედვა, რომ იყოთ წარმატებულები. აუცილებლად გაესაუბრეთ კიდევ. დაუსვით შეკითხვები თქვენს მომწვევებს და ყველაზე მნიშვნელოვანი, ჩვენ ორშაბათი და პარასკევი გვაქვს საქართველოს დროით 21 საათზე პრეზენტაცია და ყოველთვის დაესწარეთ, იმიტომ რომ სხვადასხვა პრეზენტატორებისგან თქვენ მიიღებთ ინფორმაციას და სწორედ აი ასე გაიზრდებით თქვენ ბიზნეს კუთხით. მე აგერ უკვე 3 წელია აქა ვარ და პრეზენტაცია არ გამიცდენია, იმიტომ რომ ყოველთვის სწავლა სიბირემდე, ხომ გაგიგიათ? ასე რომ მნიშვნელოვანია დაესწროთ პრეზენტაციებს, მიიღოთ ინფორმაცია, ასევე შეგიძლიათ რომ დაგუგლოთ თქვენ ბიზნეს ფორხუმი არის საიტი ასეთი, სადაც რეიტინგები ტარდება სისტემატიურად ტოპ კომპანიების, არ ვამბობ მე ისე კომპანიების, ვინაიდან LiveGood-ი. არის ტოპ კომპანია, მეგა კომპანია გახლავთ, ბრენდი არის და ნახავთ, რომ ის რეიტინგს არ აგდებს. ის ყოველთვის პირველ ადგილზე დგას. და რატომ? იმიტომ რომ ის არის საუკეთესო, წარმატებული, ადამიანებზე მორგებული კომპანია. მართლა არ ახსოვს ისტორიას, რომ სამ წელიწადში 3 მილიონზე მეტი პარტნიორი ყავდეს და 7000 მილიონერი. ეს არის სენსაცია. კომპანიას აქვს 7 სახის ბონუსი, მაგრამ დაგვემატა მერვე სახის ბონუსი. და ეს არის, რომ TikTok-მა დადო კომპანია LiveGood-თან ხელშეკრულება და ჩვენ TikTok-ი გვიხდის 20%-ს, თუმცა ჯერჯერობით ამერიკაში არის მხოლოდ ეს, მაგრამ შემოაბიჯებს მალე ევროპის ქვეყნებში და ასევე საქართველოშიც. ჩემო ძვირფასებო, გისურვებთ წარმატებას, სწორ ხედვას და დროულ რეგისტრაციას. არ გადადოთ, ვინაიდან ქართველებს გვრჩევია დღეს არა ხვალ, ხვალ არა ზეგ და ხომ გაგიგიათ მე დღე მეხვალე კაცაო, რა მოვიდა? თოვლი მოუვა კარსაო. ასე რომ ჩემო ძვირფასებო, არ დაკარგოთ. აქ ყოველი წუთი არის მნიშვნელოვანი, ყველა წუთი არის ძვირფასი. ასე რომ მადლობა თქვენს მომწვევებს და მადლობა თქვენც, რომ ესწრებით და მომისმინეთ. გისურვებთ წარმატებებს და ყოველივე კარგს. ახლა კიდევ საინტერესო ვიდეო რგოლი იქნება გაშვებული, ბოდიშით დამავიწყდა ამის თქმა და მოემზადეთ, ეკრანს დაადეთ თითი, რომ მოახლოვდეს კადრი და ყურადღებით მოусმინეთ. ჰეი ბენ, იცი რომელია მინერალის ნომერ პირველი დეფიციტი ჩვენ ორგანიზმში? არ ვიცი, რომელი? მაგნიუმი. კი, მაგრამ როგორ გავიგო მჭირდება თუ არა? თუ ხშირად გაწუხებს მიგრენი, ან თავის ტკივილები, გაქვს სირთულე სტრესის მართვაში, გიჭირს დაძინება, გერღვევა საჭმლის მომნელებელი სისტემა, გაწუხებს კუნთების ტკივილი, კრუნჩხვები ან ნერვიული დაძაბულობა. დიდი ალბათობით მაგნიუმი გაკლია. ეს მინერალი 300-ზე მეტ ბიოქიმიურ პროცესში მონაწილეობს ჩვენ სხეულში. ანუ ესე იგი ძალიან გავრცელებულია? ბევრ ადამიანს აქვს ანუ ასეთი პრობლემები? დიახ, უმეტესობა საკვების გზით საკმარის მაგნიუმს ვერ იღებს და რადგან ეს აუცილებელი მინერალია, ორგანიზმი თვითონ ვერ გამოიმუშავებს. ამიტომაც არის მაგნიუმის დეფიციტი ნომერ პირველ ადგილზე. და სად შევიძინო? შედი livegood.com-ზე. რა უნდა მაგას? სხვები მაღალი ხარისხის მაგნიუმზე 340 დოლარს ითხოვენ, ხოლო ულტრა მაგნეზიუმ კომპლექსი ღირს მხოლოდ 8.95 და თანაც ყველაზე მაღალი ხარისხის მსოფლიოში. ვაუ, სუპერ! მაშინ ახლავე შევუკვეთავ. მილამშვიდობისა. ახლახანს დავბრუნდი დარბაზიდან, გავაკეთე ჩემი ცილოვანი შეიქი, ორგანული მცენარეული პროტეინი. 20 გრამი ცილა სულ რაღაც 100 კალორიაა და არაჩვეულებრივი გემო. ეს ჩემი ყოველდღიური სასმელია ვარჯიშის შემდეგ. მაგრამ დღეს მინდოდა თქვენთვის გამეზიარებინა, რას ვიღებ ყოველ დილით. ეს ჩემი დილის დანამატების რუტინაა. დილით გაღვიძებისთანავე ვსვამ ერთ ჭიქა წყალს, შერეულს ჩვენს Hydration Amplifier-თან. ეს სასმელი უჯრედების ღრმა დატენიანებას უზრუნველყოფს და აძლევს ორგანიზმს იმას, რაც მას ყველაზე მეტად სჭირდება. შემდეგ ვიღებ ჩვენს მულტივიტამინს და ვიტამინ D3 პლუს K2-ს. ეს ვიტამინები იმ აუცილებელ ნივთიერებებს გვაძლევს, რომლებიც ჩვენს ყოველდღიურ რაციონს ხშირად აკლია. ისინი დაგვეხმარება ამ ხარვეზის შევსებაში და იმუნური სისტემის გაძლიერებაში. რადგან დილაობით დავდივარ დარბაზში, ვამზადებ ჩვენს წინასწარ ვარჯიშის ფორმულას, ვურევ ერთდროულად სამ პროდუქტს. ესენი არიან კრეატინი პლუს HMB, ზრდის ძალასა და გამძლეობას, აჩქარებს აღდგენას და ამავდროულად სასარგებლოა ტვინის ფუნქციონირებისთვის. მეორე, E3 Energy Endurance Electrolytes-ი. ეს ძლიერი ენერგეტიკული ფორმულა მაძლევს საჭირო მუხტს და ენერგიას ვარჯიშის დაწყებამდე. შემდეგი სუპერ რედსი. საუკეთესო საშუალება გულ სიზარბთა ჯანმრთელობისთვის, აძლიერებს აზოტის ოქსიდის გამომუშავებას, აფართოებს სისხლძარღვებს და აუმჯობესებს სისხლის მიმოქცევას. ამის შემდეგ, როცა ვბრუნდები ვარჯიშიდან, ვიღებ ცილოვან შეიქს, როგორც უკვე ვახსენე. შემდეგ ვიღებ კოლაგენს, რომელიც აუცილებელია კანის, თმის, სახსრებისა და ფრჩხილების შიჯანსაღისთვის. ჩვენ კოლაგენს დამატებული აქვს ინგრედიენტები, რომლებიც ამარაგებს კუნთებსა და ძვლებს. მე მას დღეში ორჯერ ვიღებ, დილას და შუადღეს. დილით მას ვურევ სუპერ გრინსს. ეს არის უმაღლესი ხარისხის ორგანული მწვანე ბოსტნეულისა და ხილის ნაზავით. სუპერ მწვანე ეხმარება საჭმლის მონელებას, სტრესისა და შფოთვის დაძლევას და ენერგიის ბუნებრივ მატებას. გემრიელია და საოცრად სასარგებლო. და ბოლოს, ყოველი მეორე დღე ვიღებ ჩვენს მეთილენის ბლუ სტრიპს. ეს არის მცირე ზოლი, რომელიც ენაზე დევს. იგი ლურჯად ღებავს ენას, მაგრამ შედეგი ნამდვილად ღირს. იცავს ტვინს, აძლიერებს კონცენტრაციას, მეხსიერებას და გრძელვადიან კოგნიტიურ ფუნქციებს. აი ეს არის ჩემი დილის რუტინა. ყველა ამ პროდუქტს ვყიდულობთ საიტზე realgood.com. უმაღლესი ხარისხი, ყველაზე დაბალი ფასი და სრული გამჭვირვალობა. იზრუნე შენს ჯანმრთელობაზე. შედი livegood.com-ზე და შეუკვეთე შენი პროდუქტები უკვე დღესვე. აი ასეთი უნიკალური პროდუქტები აქვს კომპანიას წარმოდგენილი და ყველაზე მწვავე შემთხვევას მოგიყვანთ, რაც ამ პროდუქტმა შეძლო და გააკეთა. მართლა სასწაული მოახდინა. მამაკაცს, რომელსაც ავთვისებიანი მეოთხე სტადიის სიმსივნე ქონდა და ოჯახს გამოტირებული ყავდა ფაქტიურად, ამ პროდუქტმა დაამარცხა. ასევე განკურნა დიაბეტი, ფსორიაზი, ნერვოზი, სისხლძარღვები, ნუ დიაბეტი. ასე ვთქვათ, კლასიკური მედიცინისთვის ის, რაც განუკურნებელია და მთელი ცხოვრება უნდა ასვან, რა თქმა უნდა, ის არ ვიცი რა დავარქვა ამ წამლებს, რა დავარქვა, ხო? მთელი ცხოვრება და ამას აქვს გვერდითი მოვლენები, ხო? თქვენ წარმოიდგინეთ, აი ეს სტერეოტიპი დაამარცხა კომპანია LiveGood-მა. ამ უნიკალურმა პროდუქტმა. ამიტომ ვთქვი, რომ მილიონობით ადამიანს დაუბრუნდა სიცოცხლე. დღეს ის მამაკაცი არის ბედნიერი, ჯანმრთელი და მუშაობს ჩვეულებრივად. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ არ მოესწრო ამ პროდუქტს, დღეს სამწუხაროდ ის ცოცხალი არ იქნებოდა. ასე რომ, ჩემო ძვირფასებო, ჩვენ პარტნიორები ყოველთვის ვამბობთ, კომპანიამ რომ არაფერი არ გადამიხადოს, თანხები მიხდის, ხო, რა თქმა უნდა, რომ არაფერი გადამიხადოს, მე მაინც ვიქნები აქ, გადავიხდი იმ 27 ლარს, რატომ? იმიტომ რომ მე და ჩემი ოჯახის წევრები ვიყოთ ჯანმრთელები. ასე რომ წარმატებას გისურვებთ, ჩემო ძვირფასებო, სწორ გადაწყვეტილებას, ჯანმრთელობას პლუს ბიზნესი. მეტი რა უნდა უნდოდეს ადამიანს. გემშვიდობებით და გელოდებით მომავალ პრეზენტაციაზე. როგორც გითხარით, ორშაბათი პარასკევი არის პრეზენტაციები ჩვენს ქართულ ჩატში 21 საათზე. უღრმესი მადლობა.